გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გავუწყობი მე, მარიამ ტაკიძე. Შემდეგი 45 წუთის განმავლობაში სამ ჰეშტეგს მიმოვიხილავთ: შავი ზღვის რეგიონის ქვეყნების უსაფრთხოებასა და რუსეთის ომზე უკრაინაში. თემატური ინტერვიუ ჩავწერეთ ექსპერტთან ნინო ჩხეტიასთან 25 ნოემბერს დაგეგმილ მარშზე სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ, უფრო მეც გვეტყვის ქალთა მოძრაობის აქტივისტი მარი კურტანიძე. გადაცემის ბოლოს კი მოგიყვებით უკრაინელი ბავშვებისთვის და მასწავლებლებისთვის შექმნილ არაფორმალურ საგანმანათლებლო სივრცეზე სონია შნიგზე. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზე შეგძლიათ, აქვე მოგწერეთ ის თემები, რაც გაინტერესებთ ან თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი პირველ ჰეშტეგს უფრო ვრცლად გაგაცნობთ. Მას შემდეგ, რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, მსოფლიო ქვეყნების უსაფრთხოება, სტაბილურობა და განვითარება ახალი გამოწვევების და პერსპექტივების კონტექსტით გადაიხედა. შეცვლილმა გეოპოლიტიკამ გავლენა იქონია შავ ზღვასა და რეგიონის ქვეყნებზე. შემდეგ ინტერვიუში სწორედ ომის გავლენებსა და შავი ზღვის ქვეყნების ინტერესებზე, სტრატეგიულ მნიშვნელობასა და უსაფრთხოებაზე ვისაუბრებთ. ინტერვიუ ჩავწერეთ საქართველოს სამი ზღვის ინიციატივის ექსპერტთან ნინო ჩხეტიასთან. Რუსეთის ომმა უკრაინაში საერთაშორისო დონეზე როგორც უსაფრთხოების საკითხების გადახედვა, ასევე ენერგეტიკის და ეკონომიკის მიმართულებით ახალი გამოწვევები და შესაძლებლობები გააჩინა, თვალებად გეოპოლიტიკურ დღესწესრიგზე და ასევე შავი ზღვის ქვეყნების უსაფრთხოებაზე ვისაუბრებთ ნინო ჩხეტიასთან ერთად. ის არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს სამი ზღვის ინიციატივის ექსპერტია. ნინო, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. ნინო, საუბარი უნდა დავიწყოთ შავი ზღვის რეგიონის ქვეყნებზე და ასევე ერთგვარად ამ ქვეყნების წარმომადგენლების მთავარი აქტორების ინტერესებზე, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის მნიშვნელოვანია საქართველოს როლი და ფუნქცია მიმოვიხილოთ სწორედ ამ ერთგვარ ერთობაში. ჩვენ საქართველოს რა ადგილი უკავია ამ ქვეყნებს შორის, როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე საინტერესოა ადგილობრივ დონეზე. რამდენად გააზრებული გვაქვს და რამდენად ვიყენებთ შავი ზღვის პერსპექტივას და შესაძლებლობებს? ძალიან ხშირად ესე ყოფით დონეზე ადამიანები ძალიან ატრობენ პირობითად კუვეიტის მდგომარეობას, თუნდაც აზერბაიჯანის მდგომარეობას ჩვენს სამეზობლოს რო შევხედოთ და ერთადერთი მიზეზი გარკვეულწილად ამის ახსნას ესე ცდილობენ, რომ ენერგეტიკული რესურსების ნაკლებობის გამო ფიქრობენ, რომ რესურსი საქართველოს ნაკლებია და შესაბამისად მისი როლი და ფუნქციაც, მნიშვნელობაც აი ძალიან მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ ეკონომიკურ რესურს გაჭრილში გაცილებით ნაკლები არის. ამ დროს მინდა გითხრათ, რომ რასაკვირველია, ენერგეტიკული რესურსი საქართველოს არ აქვს ისეთი, როგორიც აქვს აზერბაიჯანს ან ახლო აღმოსავლეთის ვთქვათ მიმართულებით ქვეყნებს, თუმცა შავი ზღვა არის მთავარი ბენეფიტი ჩვენი არამხოლოდ როგორც ეკონომიკური, არამედ მათ შორის გეოპოლიტიკური როლისა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის გააზრება ძალიან ჭირს, ბუნებრივია, უფრო ქვეყნის შიგნით ვიდრე ქვეყნის გარეთ, იმიტომ რომ დასავლეთის ქვეყნებში პრინციპში შავი ზღვის როლის სულ ვთქვათ გააზრება უზარმაზარია და კიდე გითხრათ, რომ ამ მიმართულებით ესეთი მნიშვნელოვანი ეტაპი თანამედროვე საქართველოს ვამბობ, მე არ ვამბობ რაღაც შუა საუკუნეების პერიოდში, იქაც ხდებოდა ეს გააზრება და მე ზოგჯერ ვამბობ, რომ შავი ზღვა ჩვენთვის ერთგვარად არის ერთი შესაძლებლობების სულ ვთქვათ რესურსი ჩვენი როლის და მნიშვნელობის და ფუნქციის განსაზღვრისათვის, გარკვეულწილად თავის ტკივილიც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ნებისმიერ სახელმწიფოსათვის ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ გარკვეული თვითმყარი ხდება და ბუნებრივია ეს ბრძოლა გარკვეულწილად, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკაცობრიო ტიპის სულ ვთქვათ პრობლემაა და მუდმივად ხარ ამ ყველაფერთან ერთად შეჭდებული. იყო უამრავი ერები და ხალხები, რომელსაც ეს რესურსები საერთოდ არ ჰქონდა, არც ენერგეტიკული და არც ვთქვათ მათ შორის ესეთ ტიპის, როგორც არის ზღვასთან გარკვეული წვდომა, თუმცა იგივე მდგომარეობაში იყვნენ როგორც ჩვენ, მაგრამ მათ არ ჰქონდათ ამ პირობებში უფრო მარტივ დონეზე თავდაღწევის, თუნდაც იმპერიული რაღაცა ინტერესებისაგან ეს ერთი და მეორე ეკონომიკური განვითარების, ანუ მომავალი ცივილური, ესო ცივილიზებული სამყაროსთან უფრო ესე ვთქვათ უწვდომის. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულებით გავიხედავთ, ბუნებრივია იყო კლინტონის ადმინისტრაცია.
ყველა ის პროექტი, რომელიც გარკვეულწილად იყო ზღვის მნიშვნელოვანი კომპონენტი განსაზღვრული, როგორც კასპიის, ისე შავი ზღვის ჩვენს რეგიონში, იყო სწორედ კლინტონის ადმინისტრაციის დროს კარგად დანახული. მანამდე თუ იყო რაღაც ესე ვთქვათ, დამხმარე საშუალებებით კავკასიის მიმართულებით, ესე ვთქვათ, ცქერა ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ზოგადად დასავლეთიდან, იყო რაღაც დამხმარე საშუალებათ, ხშირად ვამბობ მორჩნენ, ესე ვთქვათ, ლუპის, ეგრეთ წოდებული ლუპის საშუალებით, ესე ვთქვათ, ცქერას და გარკვეულწილად მათ დაკვირვებს ობიექტი დასრულდა, აღქმა გახდა მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი, კარგად დაინახეს, ესე ვთქვათ, ეს აუცილებლობები, ეს იყო კლინტონის ადმინისტრაცია და შესაბამისად ყველა ეს გადაწყვეტილება, რომელიც იყო იგივე აი ამ ენერგეტიკულ, ესე ვთქვათ, პროექტებთან დაკავშირებით არის, რა თქმა უნდა, ამ პერიოდიდან დაწყებული და აი ეგ მაშინაც მახსოვს, საქართველოში იყო ძალიან უცნაური, ესე ვთქვათ, დისკუსია აი ამ ეგრეთ წოდებულ მილებთან დაკავშირებით, ბევრი სხვა რაღაცასთან. ესეც ორგანულად მნიშვნელოვანი იყო თავის დროზე, მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკური ელიტის მიერ არ იყო სწორად მიწოდებული საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად არის ისეთ შემთხვევა, როდესაც რაღაცა პერიოდი გამოდის, გადის და აი მაგალითად ვებრძვით ეგრეთ წოდებულ გლობალიზაციას. მაშინ როდესაც საქართველო აი ამ დასავლეთის და აღმოსავლეთის, ესე ვთქვათ, მიჯნაზე მუდმივ გლობალიზაციის პირობებში იყო, მუდმივი კულტურული, ესე ვთქვათ, გაცვლა გამოცვლა ხდებოდა, რაღაცა ესე ვთქვათ, საცერ წარმოადგენდა, შესაბამისად სატრანსპორტო კორიდორი, ეგრეთ წოდებული, სადაც მოსახლეობის რაღაცა ნაწილმა რაღაცა გარკვეულწილად თამოყვარეობის, ესე ვთქვათ, შელახვის მთავარ ობიექტად, ანუ ეს არის ჩვენი ეროვნული ამოცანა და რაღაცა, ეს არის მხოლოდ ჩვენი ფუნქცია. გადაწყვიტეს, რომ ამ დისკუსიაში წასულიყვნენ მაშინდელ პოლიტიკურ ელიტასთან, მინდა გითხრათ, რომ სუსტი იყო მაშინ პოლიტიკური ელიტა, ამ დისკუსიისთვის სუსტია. ეხლაც ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს სატრანზიტო კორიდორი, ეს ფუნქცია ჩვენთვის, ეს არის მრავალი საუკუნის ფუნქცია და ბუნებრივია, ეს არის ის ფუნქცია, რომელიც ჩვენ გვაძლევს უზარმაზარ შესაძლებლობებს. სხვათაშორის ეს ორგანიზაციაც, რომელიც ახლა ჩემმა მეგობრებმა, ასე ვთქვათ, დააფუძნეს გასულ წელს და რომელსაც შედარებით მოგვიანებით მე შეუერთდი, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა ჩვენი ქვეყნის როგორც ეკონომიკური, ასევე გეოპოლიტიკური განვითარების თვალსაზრისით. სამი ზღვა, ანუ ეს არის შავი ზღვა, პირველი, ანუ number 1 ამ ინიციატივაში არის შავი ზღვა, შემდეგ მოდით ადრიატიკის და ესე ვთქვათ ბალტიის მიმართულება და ეს არის ქვეყნები აღმოსავლეთ ევროპის ყოფილი, ესე ვთქვათ, ბანაკის მოკლედ ქვეყნები და ძალიან ბევრს გონია მათ შორის ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, რომ ერთგვარად რაღაცა დუბლირება ევროკავშირის, ნამდვილად ესე არ არის დუბლირება, ეს არის დახმარება კიდევ უკეთესი კოოპერაციის იმ ქვეყნებს შორის, რომელსაც თითქმის ერთნაირი წარსული აქვს, რომელსაც განვითარების შედარებით დაბალი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობები აქვს, ანუ მაჩვენებლები, ინდიკატორები უფრო დაბალი აქვს, მათ შორის იგივე რუმინეთს, ბულგარეთს, ბალტიის ქვეყნებს, პოლონეთს, გარდა ავსტრიისა, რეალურად ამ სამი ზღვის ინიციატივაში რეალურად მთელი სოციალისტური ბანაკი არის აღმოსავლეთის ევროპის და მინდა გითხრათ, რომ ბოლო 4 წელიწადში ამ ქვეყნების აი ამ ტიპის დამოუკიდებელ სხვა კიდე ახალ, ასე ვთქვათ, პლატფორმაზე გარკვეულმა კოოპერაციამ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ზოგადად ევროკავშირში ეკონომიკური გარკვეული განვითარების ერთ-ერთი მასტიმულირებელი გახდა. და ჩვენ გონია სხვათაშორის, რომ ჩვენ ფიქრობთ ყოველ შემთხვევაში, რომ ზოგადად ტრამპის მიმართ რაღაც მე პერსონალურად რაღაც განსაკუთრებული სიმპათიები არ მქონდა ამ პროექტთან, ამ ინიციატივასთან დაკავშირებით. ამერიკის ტრამპის ადმინისტრაციას აქვს უზარმაზარი წვლილი პოპულარიზაციის კუთხით და აი ამ ყველაფრის შემდეგ, ანუ ვარშავაში მისი მონაწილეობის შემდეგ, ოფიციალურად სამი ზღვის ინიციატივის კონფერენციაში მონაწილეობის შემდეგ, მინდა გითხრათ, რომ სამი ზღვის ინიციატივამ და ამ რესურსის უკეთ გამოყენებამ, უფრო დაახლოებამ გარკვეულწილად შეიძინა უზარმაზარი გეოპოლიტიკური მნიშვნელობა. ანუ ეს რეალურად არის, როგორც ამერიკის უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, დოკუმენტში ძალიან ხშირად ესე ვთქვათ მოხსენიებული ხარდაჭერა და ასე შემდეგ, ასევე პრინციპში თითქმის ყველა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნის უსაფრთხოების დოკუმენტში და მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროა, რომ საქართველოში ამ იდეას ჯერჯერობით არ აქვს გარკვეული ხარდაჭერა, მაგრამ იმ გეოპოლიტიკური ცვლილებებიდან გამომდინარე მე იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენთანაც გარკვეულწილად ეს ეკონომიკური, ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში უფრო მეტად აქ აქცენტირებული არის ეკონომიკური პლატფორმა და აქ არის ერთგვარად, ესე ვთქვათ, ანგარიშის გაწევა ევროკავშირისათვის, რომ რაღაც მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხები არ წამოვიდეს იმისათვის, რომ მართლაც რაღაც ტიპის დუბლირება არ მოხდეს. არსებობდა სოფლიო წესრიგი ვერსალის, ესე ვთქვათ, არსებობდა პოცდამის, 24 თებერვალს მთლიანად დაანგრია რეალურად ყველა არსებული, ესე ვთქვათ, საერთაშორისო ხელშეკრულება, რომ
რომელიც ქნიდა გარკვეულ მშვიდობას, ანუ მხოლოდ უკრაინაში არა, მაგრამ ზოგადად სოფლიოში და შესაბამისად ამ ვაკუუმის სულთან ამოსებისათვის ბუნებრივია არის ახალი გადაწყვეტილებები მისაღები. აი მე იმიტომ თქვი რომ აი ვერსალის პოზდამის მე ვფიქრობ რომ უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ, უკრაინის გამარჯვების შემდეგ ჩვენ სრულიად ახალი რეალობა გვექნება, სრულიად ახალი ესე ვთქვათ სოფლიო წესრიგი გვექნება, სრულიად ახალი სათამაშო სუბიექტები გვეყოლება და ბუნებრივია სრულიად ახალი უფრო ცივილური, უფრო თანამედროვე, უფრო პროგრესული, უფრო ინტერესებზე, ესე ვთქვათ, დაფუძნებული და არა გავლენებზე. ერთ-ერთი მთავარი, ესე ვთქვათ, განმასხვავებელი არა, აი ძალიან ხშირად ვთქვათ, ამ ტიპის დისკუსიასაც ცდილობენ, რომ საზოგადოება შეიტანონ, რა არის განმასხვავებელი, ვთქვათ, აი ამ, ესე ვთქვათ, ორ სუბიექტ შორის, ანუ დასავლეთს, ამ თლიანს, როგორც ერთ სხეულს, ერთ ორგანიზმს და ვთქვათ, აი რუსეთის ფედერაცია შორის. განმასხვავებელი არის, რომ იქ ცდილობენ გავლენის ხელახლა, ესე ვთქვათ, მოპოვებას ან შენარჩუნებას, აქ არის საუბარი საერთო ინტერესებზე. მათ შორის ეს საერთო ინტერესები ხშირ შემთხვევაში ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არის ეკონომიკური ინტერესები და მეორე ძალიან მნიშვნელოვან შემთხვევაში ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეს არის ღირებულებითი, ესე რომ ვთქვათ, თავსებადობა და ეს ღირებულებები არის რასაკვირველია, მაგალითად ისეთი უნივერსალური საკითხები, როგორიც არის ადამიანის უფლებები, სიტყვის თავისუფლება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მე მგონია, რომ უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ ჩვენ უკვე საბოლოოდ მივიღებთ 21 საუკუნის სოფლიოს, მოდი პირდაპირ ესე ვთქვათ, აქამდე ჩვენ ვიწევდა ცხოვრება, ვიყავით 21 საუკუნის რაღაც, ესე ვთქვათ, 1000 წელი გავიარეთ, მაგრამ ნარჩენი მე-20 საუკუნის, ესე ვთქვათ, თამაში წესებისა, მე მგონია, რომ რეალურად უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ ჩვენ სრულიად ახალ, ესე ვთქვათ, სოფლიოს ვიხილავთ, სრულიად ახალი საერთაშორისო, ესე ვთქვათ, თამაში წესები და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვის იქნება ეს უზარმაზარი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობების გარკვეული ფანჯარა, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ მზად. ძალიან ჩქარდება პროცესები, ვერავინ ვერასდროს ვერ წარმოიდგენდა მაგალითად, რომ ევროკავშირის გაფართოება ესეთი სწრაფი ნაბიჯებით ნახორციელდებოდა. ყოფილი იუგოსლავიის, ბალკანეთის, ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ქვეყნები უკვე ათეული წლებია არიან გარკვეულ, ასე ვთქვათ, მოლოდინში ამ მიმართულებით, მაგრამ დღეს უკვე შეიძლება წინასწარი პროგნოზის გაკეთება, რომ უახლოეს 2-3 წელიწადში ეს საკითხი საბოლოოდ იქნება გადაწყვეტილი. გერმანიის ფედერაციის რესპუბლიკა, მისი ეკონომიკური, პოლიტიკური და ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ვინაიდან იყო ლოკომოტივი, ერთი მხრივ იყო შემაფერხებელი, ერთი მხრივ იყო რაღაც დონეზე სკეპტიკოსი ევროკავშირის, ესე ვთქვათ, გაფართოების საკითხებში. დღეს სწორედ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა და კანცლერი არის ადამიანი, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ეს პროცედურული ნაწილი, რომელიც ევროკავშირში არსებობს, რომ ყველა უნდა ავწიოთ ხელი, მივიღოთ თუ არა, უნდა გადაწყდეს დემოკრატიის ყველაზე, ესე რომ ვთქვათ, ნორმალური წესი, ძალიან საკამათო, მაგრამ ძალიან ნორმალური და ჯანმრთელი წესი, იმიტომ რომ დემოკრატიას უყვარს კამათი. იქნება უმრავლესობა ამის თანახმად, ბუნებრივია ევროკავშირი გაფართოვდება და შესაბამისად მე მგონია, რომ ეს შესაძლებლობები არის გამოსაყენებელი და ამ შესაძლებლობების გამოყენებისათვის სხვა ტიპის ფორმატებზეც უნდა ვიყოთ ძალიან თამამები. მე ძალიან კარგად მახსოვს 21 წელს ვიზიტი საქართველოში, რომელსაც ამ შემთხვევაში მასმიძელი იყო საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, პრეზიდენტ ზელენსკის და პრეზიდენტ მაია სანტუს. ეს იყო ძალიან იმედისმომცემი ვიზიტი, ბუნებრივია და რატომ ის ფორმატები, რომელშიც ზელენსკი იყო ძალიან გახსნილი, 21 წელს თქვენ გახსოვთ, ხო, ბალტიის სამ რესპუბლიკასთან და პოლონეთთან გაკეთდა სრულად ახალი, ესე ვთქვათ, ფორმატი. სხვათა შორის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს უყვარს ესეთი ფორმატები და ჩვენ მე მგონია, რომ ჩვენ როდესაც გარკვეული ფოკუსის გაკეთება გვინდა, ამ მიმართულებაზე უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ არასდროს მარტო სამი ზღვის, ესე ვთქვათ, ფორმატი არ არის, უბრალოდ ამ ხელი შეუშალა და ბუნებრივია ის, ესე ვთქვათ, ხუთეული ძალიან აქტიური ფორმატი იქნებოდა, არსებობს ჩეხეთი, სლოვაკეთი და სხვა ტიპის, ესე ვთქვათ, ფორმატები და მე მგონია, რომ ეს ფოკუსი უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ მათ ესმით მთავარი, ძალიან მნიშვნელოვანი შავი ზღვის გავლენა ავსტრიაზეც კი მოქმედებს. ის ვიღაცას კი გონია მდინარე, მაგრამ ძალიან გამავალია ბევრ, ესე ვთქვათ, ზღვასთან და შესაბამისად აღმოსავლეთ ევროპაში უკვე ძალიან ზუსტად იციან, რომ შავი ზღვის ქვეყნების უსაფრთხოება მეტილად არის პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებული აღმოსავლეთ ევროპის უსაფრთხოებასთან. ნინო, ერთგვარად უკვე დაიწყეთ საუბარი და მიმოხილვა თუ როგორ შეიცვალა რეალობა მას შემდეგ, რაც ომი დაიწყო უკრაინაში 24 თებერვლის შემდეგ.
Упро рцладром виса убро там темазе, да, განსაკუთრებით საინტერესოა ისევ და ისევ ახალი შესაძლებლობები და ევროპის ენერგო დამოუკიდებლობის საკითხი, რადგან ჩვენ როგორც ნახეთ, მიუხედავად სანქციების არერთი პაკეტისა, დასავლეთი სრულად ვერ ახერხებს რუსეთისგან ენერგო დამოუკიდებლობას თუ სხვადასხვა რესურსზე უარის თქმა. შესაბამისად, რა პერსპექტივა ჩნდება და პერსპექტივასთან ერთად რა გამოწვევა შეიძლება გამოჩნდეს საქართველოსთან მიმართ? ვიდრე ომი დაიწყებოდა, აი არსებობს რაღაც ჯგუფი ადამიანების, მე სულ მინდა რომ აი მოწინააღმდეგეებს უკეთ რაღაცნაირად ვესაუბრო. იყო ჯგუფი ადამიანების, რომლებიც ძალიან უიმედო იყო უკრაინასთან, ასე რომ ვთქვათ, მიმართებაში და მე ყოველთვის აი ესეთი ტიპის სურათი, ასე რომ ვთქვათ, მომყავს. დავარწმუნო იმაში, რომ ეს ცვლილებები არის რეალურად, არა მხოლოდ ტაქტიკურად, არამედ თანამედროვე რუსეთისათვის სტრატეგიულად უდიდესი, ასე რომ ვთქვათ, შეცდომა. 21 წლის ზამთრის დასაწყისში, თუ გახსოვთ, უზარმაზარი წერილი, რუსეთის დოკუმენტი გამოაქვეყნა, რომელიც ნატოს და ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციას გადასცა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ და იქ რაღაც პუნქტები იყო, მათ შორის ჩვენ ვიყავით ამ პუნქტში, რომ აღმოსავლეთის გაფართოება შროატლანტიკული ალიანსის მათთვის იყო კატეგორიულად მიუღებელი და პირდაპირ იყო ჩაწერილი ჩვენ და უკრაინა. ბუნებრივი, რა თქმა უნდა, უარი ითქვა დასავლელი პარტნიორების მხრიდან ამ ტიპის სულხო შეთანხმებაზე ხელმოწერას, იმიტომ ეს იცით როგორი ტიპის რუსეთისათვის ორგანულად მნიშვნელოვანი არის. ეს არის რაღაც ბოლშევიკური ტიპის მსოფლიო წესრიგი, სადაც ამბობს, რომ აი მოდი დავჟდეთ ეხა და გადავინაწილოთ ეს ყველაფერი. ამ დროს ეს ვეღარ ნაწილდება იმ ინტერესების შესაბამისად, რომელიც ამ ხალხებს აქვს, ანუ ხალხებს, რომლებიც აი ამ ტერიტორიებზე ცხოვრობს. აქვს დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო და აქვს უფლება თავისუფლად გადაწყვიტონ თავიანთი საგარეო პოლიტიკა. ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს კონფრონტაციის ახსნა პირველ ეტაპზე, ხა ძალიან ბევრი მიზეზები დაასახელა, მათ შორის კრემლმა შემდეგ უკრაინაში ომის და კონფლიქტის დაწყებასთან დაკავშირებით, მაგრამ პირველი ეტაპი იყო ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გაფართოებაზე ხელის შეშლა. მოდი ესე დავარქვათ. აღმოჩნდა, რომ სტრატეგიულად რამოდენიმე შეცდომა მას ფრიანად შეეცვალა სურათი. არსებობს უკრაინას საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებისთვის მებრძოლი, ეს ერთი. ანუ ეს სურათი მან ვერ შეცვალა პირიქით, ბევრად გაირთულა. და მეორე, ყველაზე საინტერესო, ის ნაწილი, რაზეც ლენინს ედავა, ვიდრე დაიწყებდა უკრაინაში ომს, რომ არიქადა ძალიან არ მომწონს, მე ლენინი საზღარი კაცი იყო, ეგაო, რომ რუსეთს უდათ ექცეოდაო, სკანდინავიის მიმართულებით, სადაც ტრადიციულად იყო, აი არ ვიცი, 80-90 წელი ლამის, ხო, თითქმის 100 წელზე გავდიოდით, დარჩენილი ამ შეთანხმების შესრულების, ესე რომ ვთქვათ, ვალდებულება, მაგალითად ფინეთთან დაკავშირებით, რომ იქნებოდა ფინეთი ნეიტრალური სახელმწიფო და საზღვრის რაოდენობა ფინეთთან რუსეთის ფედერაციის იმას ნაკლები არ არის, რაც უკრაინასთან. გესმით? დღეს მივიღეთ აბსოლუტურად სხვა სურათი. დღეს მივიღეთ, რომ სკანდინავიის ქვეყნები აი ეს რიხით, სირბილით, არ ვიცი რა საშუალებებით, ველოსიპედით, მანქანით, თვითმფრინავით, გემით შერვის ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. ჩვენ ამიტომ ვამბობ, რომ სრულიად ახალ გეოპოლიტიკურ სურათს ღებულობთ უკრაინის ომის შემდეგ, რომ ეს არის უზარმაზარი, უდიდესი გეოპოლიტიკური თვალსაზრისით მარცხი, სტრატეგიულად უზარმაზარი მარცხი პუტინის კრემლისათვის. და ბუნებრივია, ამის ვერ დანახვა იქნება აბსოლუტურად ისეთი წარმოუდგენელი, ძალიან დიდი შეცდომა და მე მგონი მომავალი თაობები ამ სურათის, ასე ვთქვათ, ვერ დანახვას, ვერ შეფასებას, ისევე როგორც არ მოგცემდა საშუალებას 80-იანი წლების ბოლოს, ვთქვათ, რომ ჩვენ არ ყოფილიყავით ბალტის რესპუბლიკებთან ერთად აი ამ დიდ მარათაში, ეს გარკვეულ ავანგარდში ეროვნულ მოძრაობის და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლისთვის, მეც მგონია, რომ ეს ძალიან ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ, 3-ათეული წლის შემდეგ, კიდე ერთი, ესე ვთქვათ, შესაძლებლობაა, სადაც ჩვენ ბალტიის რესპუბლიკელებისგან განსხვავებით მაშინ ვერ მოვასწარით, გარკვეულად აი ამ, ესე ვთქვათ, კარებში გარბენა და გაწრება, მაგრამ ეხა არის საშუალება, რომ პრაქტიკულად საბოლოოდ, მოკლედ მოხდეთ აი ძალიან
თანამედროვე პროგრესულ, ასე ვთქვათ, ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად. ნინო, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთგვარად მაშინ იმ მოცემულობაში ვერ მოასწარით ბალტიის ქვეყნებთან ერთად რიგი ნაბიჯები გადაგვედგა. ამჯერად მაშინ, როდესაც ასოცირებულ ტრიოში მოვიაზრებოდით ერთ-ერთ მნიშვნელოვანი პოტენციალის და პერსპექტივის მქონე ქვეყანა, ვერ შევძელით უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად კანდიდატის სტატუსის მიღება. ამ შემთხვევაში ეს თემაც რომ მიმოვიხილოთ, რა იყო მთავარი ხელისშემშლელი თქვენი თვალთახედვით? და ვიყოთ გულწრფელი და უნდა ვთქვათ, რომ ქვეყანაში არსებული პოლიტიკური მდგომარეობა. ერთადერთი მიზეზი, ყველაზე დიდი მიმზიდველობა დასავლეთის არის რა? არის რომ ეს არის რაღაცა საზოგადოება შეკრებილი ღირებულებებით. ძალიან ბევრჯერ ძალიან ბევრი ფიასკო განიცადა მათ შორის დასავლეთმა. ძალიან ბევრს გონია, რომ რაღაცა პრაგმატული ინტერესი და გამომდინარე რაღაცეებთან დაკავშირებით დასავლეთმა თვალი დახუჭოს. ესე არ იქნება. და ამის მაგალითი იგივე აზერბაიჯანი, უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში. უზარმაზარი რესურსები, დიდი აუცილებლობა, სლოვენიაში გამართული კონფერენციები, სერბეთის პრეზიდენტის ფანტასტიური, ესე ვთქვათ, გზავნილები, აი პირადი პატივისცემის გამოვლენა, რაც ძალიან იშვიათია მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირებს შორის, მაგრამ, ნუ არსებობს ღირებულება, რომელიც აუცილებელია შესასრულებლად და არსებობს საკითხები, რომელ საკითხებთან დაკავშირებით, ქვეყნის შიგნით პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით არსებობს კითხვები, რომელზეც გასაცემი არის. და ამ კითხვების გაცემა არ არის მხოლოდ და მხოლოდ 12 პუნქტის შესრულება. ეს ჩავთვალოთ, რომ რაღაც პროცედურული, ესე ვთქვათ, ნაწილი არის. შიდა პოლიტიკური ცხოვრების მიმართ ბუნებრივია იყო ძალიან ბევრი კითხვები და შესაბამისი გადაწყვეტი. მე ხმად ვიყავი დარწმუნებული, კურწელად გეტყვით, რომ ეს საკითხი, როდესაც განიხილებოდა და ვიყავით რაღაცა ტიპის მოლოდინის რეჟიმში, ბოლო 3-4 კვირის განმავლობაში იმედ გაცრუებული, ბუნებრივია, იმიტომ საქართველოს მოქალაქე ვარ, ჩემს უზარმაზარი ინტერესში შედის. რა თქმა უნდა, მეც მინდოდა ეს წარმატება, მინდოდა იმ ტრიოსთან ერთად, იმიტომ რომ იმ ტრიოში ჩვენ ხო ის არ ვიყავით რაღაც მაჩანჩალ. იმ ტრიოში ლიდერი ვიყავით. 2010 წლიდან ვიყავით ლიდერი ქვეყანა. ჩვეულებრივად ოქროს პრიზი უნდა აგვეყოთ და რეალურად ბრინჯაოს პირობებზეც კი ძალიან ისეთ სათულოა. ეს არუმატებლობა საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით ყველა ნორმალურ ცივილიზებულ სახელმწიფოს სხვადასხვა რაღაც ტიპის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი დადგებოდა. ვერ გააცნობიერა ქართულმა პოლიტიკურმა კლასმა, სხვადასხვა უფრო გამოცდილმა შევარდნაძემაც თავის დროზე, რომ ქვეყნის შიდა პოლიტიკა და ქვეყნის საგარეო პოლიტიკა, ეს არის სხეულის ორი მხარე და შიდა პოლიტიკის, ასე ვთქვათ, წარუმატებელი, როცა დასავლეთს ელაპარაკები, არ ვიცი, აღმოსავლეთში დაიწყებ რაღაცა საუდით არაბეთთან ლაპარაკ, შეიძლება აქ არ ვიცი, იყო 50 წელი. ჩვენ გვაქვს აღმოსავლური მართველობის რაღაცა ელემენტები, ამას აქვს მისი, ესე ვთქვათ, მიზეზები, მაგრამ ეს არადიულობა თანამედროვე ცივილიზებულ დემოკრატიულ სამყაროში არ არსებობს. და ამას აქვს მისი ახსნა, იმიტომ რომ ეს ცვლილება არის საზოგადოებების, ეს ცვლილება არის კონკრეტული ადამიანების. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ადამიანი სხვადასხვა ეტაპზე მონაწილეობას ღებულობს საკუთარი სახელმწიფოს მშენებლობაში. და ეს არის ეროვნული ინტერესი და ერთი რაღაცა კონკრეტული არა პოლიტიკური კლასის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება. მაგრამ რა გინდა ეს დემოკრატია მაშინ არაფერია. ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ, ნინო, სწორედ ამ კანდიდატის სტატუსის ერთგვარად გადავადების, იმიტომ რომ 12 პუნქტის შესრულებისთანავე ქვეყანას მიენიჭება კანდიდატის სტატუსი, როგორც დასავლეთი გვეუბნება. სწორედ ამ პერიოდში შეიქმნა თავიდან მოძრაობის სახით ხალხის ძალა, მართლ პარტიას გამოეყვნენ პარლამენტარები, თუმცა უმრავლესობაში რჩებიან და ძირითადად რაც არის დასამახსოვრებელი, არის ანტიდასავლური გამოსვლები. სწორედ ამ ძალიან ქვეყნისთვის მნიშვნელოვან პერიოდში ამ მიმართულებითაც რომ მიმოვიხილოთ, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის ახსნა? ძალიან მარტივად გეტყვით, მოკლედ, საბჭოთა ბავშვობასთან დაკავშირებით სულ რაღაცა ისეთი ირონიული დამოკიდებულებაა, თუმცა რაღაცები იყო ძალიან კარგი, იყო მახსოვს ისგითი სახლში მამას მოქონდა ჟურნალი ნიანგი, სადაც იყო ესეთი საინტერესო კარიკატურები. და ძალიან მიყვარდა ეს ჟურნალი იმ ფონზე, რომ აი რაღაცა პოლიტიკურ საზოგადოებრივ, თქვა და ამ საჯარო ნაწილთან დაკავშირებით კომუნისტურ რეჟიმის პირობებში ეს ღია, თქვა რაღაცა ირონია, არ იყო მანდამაინც უბრალოდ დაშვებული სპორტის სახეობა. მაგრამ ეს იყო ძალიან კარგი პროდუქტი და იქ იყო ძალიან კარგი კარიკატურები.
და ის რაზეც ახლა თქვენ მეკითხებით რა ესე ვთქვათ შეხედულების და რა დამოკიდებულების რა რასთანა გვაქვს საერთო საქმე მე მგონია რომ ძალიან ცუდი კარიკატურები არიან რაღაცა 90-იანი წლების საქართველოში ამ ტიპის დისკუსიის მატარებლები ვინც იყო დიდი ადამიანები იყო ის დიდი ადამიანებია ამ რაღაცა მესიჯის დონეზე ილიას უზარმაზარ დანატოვარ ჩვენი თავი ჩვენამდე გვეყუბნო თქვა იქ რაღაცა ზუიად გამსახურდია ამ ყველაფრის ისე ვთქვა საზოგადოებასთან მიტანას თუ ცდილობდა ის ზუიად გამსახურდია იყო და იმას მიქონდა მაგრამ ეხა მე არ ვიცი ვის დიმ ხუნდაძე ხუნდაძე შედის ამ დისკუსიაში საზოგადოებასთან და ამაზე უნდა ვილაპარაკოთ უფრო მეცაც გეტყვი თარხან მოურავის დონეზეც კი ელექტორალური გამოძახი არ ექნება აი ყველაზე ახლო რო გავიხსენოთ ანუ პოლიტიკური სუბიექტი ხო აი პატრიოტთა ალიანსის დონეზეც კი ამ ყველაფერს გამოძახილი ვერ ექნება იმიტომ რომ ესეთი როგორი ტიპის დისკუსია დიდი ემოცია დიდი გზნობა ამ ყველაფერს ნდობა უნდა ესე არ ხდება ეხა რაღაცა იმას შენოცნებაში იყავი უმრავლესობაში დარჩი შინ მოგწონდა ეს ამერიკის შეერთებული შტატები დღეს იწუნებ დაუბრუნდეთ ისევ საუბრის ბოლოს ომს უკრაინაში სამხედრო თვალსაზრისით საინტერესოა რომ ფრონტის ხაზზე ყოველი წარმატების შემდეგ ერთგვარად ძალიან მასშტაბური თავდასხმა უკრაინის მთელ ტერიტორიაზე განსაკუთრებით კრიტიკულად მნიშვნელოვან ობიექტებზე და მოსახლეობა არის ელექტროენერგიის გარეშე დარჩენილი ის ცივი ზამთრის პირობებში პუტინი ცდილობს ჰუმანიტარული კრიზისის შექმნას და ასე ვთქვათ სამწუხაროდ არის კიდევაც ეს კრიზისული რეალობა ამ მოცემულობას როგორ შეიძლება ერთგვარად თავი გაართვას უკრაინამ და რაღაც მოიმოქმედოს დასავლეთმა როგორ შეიძლება ამ ზამთრის ცივი ზამთრის გადაგორება ომის ფონზე ორი აუცილებლობა გაჩნდა ზოგადად ომის პერიოდში პირველი აუცილებლობა კარგად იყო დანახული და რამშტაინის ფორმატმა უზარმაზარი როლი ითამაშა უკრაინის სამხედრო წარმატებაში ეს არის ცალსახა დღეს ვგებით კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკულად აუცილებელი ამოცანის შესასრულებლად ეს არის უკრაინის რაღაც დონეზე ზამთრის პერიოდში ენერგეტიკული კრიზისის უკან დაძლევაში ხელშეწყობა და მე ხმადავარ დარწმუნებული რომ შტატებიდან ასევე მათ შორის ევროკავშირის წევრი რიგი სახელმწიფოებიდან იქნება ამ მიმართულებით საკმაოდ სერიოზული აქტიური ესე რომ ვთქვათ მუშაობა და როგორც ერთი ისე მეორე ამოცანის შესრულების თვალსაზრისით მე არანაირი ეჭვი არ მაქვს უკრაინა ამ ზამთარს გადაიტანს და ამის მიზეზი არის ის უკრაინული კონსოლიდაცია რომელიც ამ თვეების განმავლობაში მოხდა. იყო და მათ შორის მეც მქონდა ასეთი მოგითხრათ გარკვეული შიში რომ შესაძლო ამას გამოეწვია პოლიტიკურ კლასთან გარკვეული უთანხმოება საზოგადოების იმ ფონზე როცა იქ იყო მათ შორის იანუკოვიჩის ხელისუფლების გარკვეული ესე რომ ვთქვა შემადგენელი სხვადასხვა ესე რომ ვთქვა ინსტიტუციებშიც მათ შორის სხვადასხვა რეგიონებში მათ შორის მაგრამ ეს საფრთხები უკრაინამ გადაიტანა პირველ ორ თვეში ეს საფრთხები გადატანილია უკრაინულ საზოგადოება კონსოლიდირებულია და შესაბამისად მე ღმადავარ დარწმუნებული რომ იმდენად კონსოლიდირებულია იქ სადაც შესაძლებლობა არსებობს ამისა ეს პრობლემები იქნება დაძლეული იქ სადაც პრობლემები ვერ იქნება დაძლეული ბუნებრივია რა თქმა უნდა დაძლევს თავად ადამიანები ამ პრობლემას ისე როგორც ჩვენ მაგალითად დავძლევთ 90-იანი წლების დასაწყისში ძალიან რთულია ძალიან ძიმეა მაგრამ ძალიან აუცილებელია და ღმადავარ დარწმუნებული რომ ეს ზამთარი იქნება ბოლო ძალიან ძიმე ზამთარი არა მხოლოდ უკრაინისთვის არამედ ზოგადად ცივილიზებული სამყაროსთვის ანინო ბოლოს უკვე შეჯამების სახით რომ დაუბრუნდეთ ისევ საქართველოს და ერთგვარად რომ წარმოიდგინოთ აი სად ხედავთ და როგორ ხედავთ საქართველოს 5 წლის შემდეგ და აი ამ პარტნიორულ პერსპექტივებს რა განვითარება შეიძლება მოყვეს შავი ზღვის ქვეყნებისთვის და განსაკუთრებით საქართველოსთვის ის განვითარებული ბოლიანები რაც 24 თებერვლიდან დაიწყო შეუქცევადი არის ამიტომ საქართველოს ადგილი შეგვიძლია დღეს ძალიან გადაჭრილ ძალიან მარტივად თქვა პირობითაც ალბათ თუნდაც 2-3 წლის წინ რაღაც ცირთულეებით უქონდა ამ წინასწარი ტიპის პროგნოზ ამ პროგნოზის გაკეთების საშუალება ბუნებრივია რა თქმა უნდა ეხა არის მე ძალიან ხშირად ვიხსენებ დიდი ხანი კი არ იყო ეს რაღაც შარშანი იყო ყარაბახის ომის დასრულების შემდეგ გაჩნდა ესეთ ფორმატი 3+3 გახსოვთ ხო ირანი თურქეთი რუსეთი და აქეთ რაღაცა ჩვენ და დავხოცეთ ერთმანეთს.
იყო მომხრეები, იყო მოწინააღმდეგეები, იყო და იყო მდუმარე ხელისუფლება. ერთი წელი გავიდა და არავის არ ახსოვს ეს ფორმატი. Да, ძალიან აქტიური იყო თურქეთის რესპუბლიკა. საგარეო საქმეთა მინისტრი, პრეზიდენტი ერდოღანი. დიდი ესე ვთქვა, მოწონებით სარგებლობდა ირანის. დღეს ახსოვთ სად იცით, აი, ბოლო ორი კვირა ახსოვთ ბაქოში, ისიც იმიტომ, რომ ირანთან ურთიერთობები გაუსრულდათ. Да синанулс გამოხატავენ, რომ აი машин რაღაცა ჩვენ ხო გვინდოდა, რაღაცა ურთიერთობები გქონოდა, უფრო მჭიდრო რაღაცა და რაღაცა ეს რაღაცა არ არის. გესმით? აი ესე შეიცვალა თუნდაც კავკასიაში გეოპოლიტიკური როლი. Მე машинაც ვამბობდი, რომ სრულიად შეუძლებელი იყო და ფიქრობდი, რომ სულ ტყუილად ჩხუბობდით ჩვენ. მათ შორის ხელისუფლებასთანაც სულ ტყუილად ჩხუბობდით ამ ფორმატთან დაკავშირებით. ისტორიული კანონზომიერება მაძლევს ამის საშუალებას, რომ ეს ფორმატი ვერ იარსებებდა. შეუძლებელია, წარმოუდგენელია. ეს ხო არ არის რაღაც ბელგია და ავსტრია, რომელიც ზის და რაღაცაზე თანხდება. ეს არის სახელმწიფოები, რომელიც დღესაც აი ნეოიმპერიალური რაღაცა, ესე ვთქვათ, მიდრეკელებებით გამოირჩევა. თქვენ წარმოგიდგენთ ახლა როგორ დავლაგდებოდით ჩვენ მაგიდის ერთ მხარეს და მეორე მხარეს სალაპარაკოთ. აი დრო მაჩვენა, ძალიან მოკლე, 9 თვიანმა დრო მაჩვენა, რომ არათუ რუსეთი, თურქეთი, აქ საქართველო, რუსეთი, თურქეთი, სომხეთი, არამედ ძალიან მოულოდნელად ირანი, აზერბაიჯანი ვეღარაფერს ვერ თანხდება. ძლივს გუშინ რაღაცა ამოსუნთქვა ქონდათ, რომ მშვიდობა მათთვის აუცილებელია რეგიონში. ორი კვირის განმავლობაში ყველაფერი გააკეთეს. დიპლომატები გაიწვიეს, გამოიწვიეს, ერთმანეთის აგენტები დაიჭირეს ეთნიკური უმცირესობებთან ირანის რესპუბლიკაში, რაღაც ზოგადად წმენდა ჩაატარა ირანის ისლამულმა სამოკლედ. დიდი ამბავი იყო ორი კვირის განმავლობაში, საერთოდ საკმაოდ ისეთი დაძაბული ვიყავი ამ მიმართულებითაც კი. ამ ფორმატის ჩავარდნამაც კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ ჩვენი მომავალი ადგილის უსულოდ განსაზღვრის წინასწარ პროგნოზის გაკეთების თვალსაზრისით ძალიან მარტივად შეიძლება ითქვას, რომ რასაკვირველია ეს არის ჩვენი ევროპული მომავალი. მადლობა ნინო, საკითხების ცელი მიმოხილვისთვის და ინტერვიუსთვის. დიდი მადლობა. ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს 25 ნოემბერს ქალთა მოძრაობამ სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ მარში დააანონსა. წელს ქალთა მოძრაობა ქართულ კანონმდებლობაში გაუპატიურების, ჩანაწერისა და განმარტების პრობლემურობას აყენებს 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში. ყველამ პატივი უნდა სცეს ქალის სხეულებრივ ავტონომიას და მის ხელშეუხებლობას. ქალი დაცული უნდა იყოს სექსუალური ძალადობისგან ყველგან, სახლში, ქუჩაში, საცეკვაო მოედანზე, ნებისმიერი სახის საჯარო თუ პირად სივრცეში. ვკითხულობთ ქალთა მოძრაობის მიერ გავრცელებულ ტექსტში, ნახოთ კამპანიის ფარგლებში მომზადებული ვიდეო და შემდეგ უკვე თემაზე სასაუბროთ სტუმართან ერთად დავბრუნდებით. თუ ქალის თანხმობა არ გაქვს, უფლება არ გაქვს შეეხო. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობის არარსებობა გაუპატიურება. ასეა საერთაშორისო კონვენციებით და ასე უნდა იყოს საქართველოშიც. შემოგვიერთდი 25 ნოემბერს. 8 საათზე რესპუბლიკის მოედანზე და მოვითხოვოთ კანონის ცვლილება. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია. თანხმობა გადამწყვეტია, სწორედ ეს არის მთავარი მესიჯი დაანონსებული მარშის. თემაზე სასაუბროდ გვერდება მარი კურტანიძე, ის ქალთა მოძრაობის აქტივისტია. მარი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით და დიდ მადლობას გიხდით, რომ ეთერს უთმობთ ამ თემას, რადგან ვთვლი, რომ ეხა ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია, რომელზეც საზოგადოება უნდა საუბრობდეს. მარი, მნიშვნელობას ერთგვარად ყოველდღიურად გახმაურებული თუ გაუხმაურებელი, მაგრამ ჩვენ სიურგლივ მომხდარი ფაქტები გვარწმუნებს ამ თემის მნიშვნელობაზე და ერთგვარად საუბრის დასაწყისში სწორედ სანამუშუალოდ 25 ნოემბერს დაგეგმილ მსვლელობაზე და მთავარ მოთხოვნებზე ვისაუბროთ, რომ შევაფასოთ გოგონების და ქალების ყოფა და უფლებრივი მდგომარეობა ქვეყანაში სწორედ იმ გახმაურებული ამბების კონტექსტით, მაგალითად
რაცნობებით ბოლო დღეების განმავლობაში გვესმის 12 წლის ბავშვის ორსულობაზე, მშობიარობაზე, ასევე არასრულწლოვნის მიმართ შესაძლო გარყვნილი ქმედების შესახებ, თუ ასევე 14 წლის გოგონას გაუპატიურების შესახებ გავრცელდა ცნობები. Აი, ყოველი ეს შემთხვევა და მსგავსი ამბავი რას ამხელს, ერთგვარად რა სისტემურ ხარვეზებზე მიუთითებს, თუ ერთგვარად საზოგადოებაში გავრცელებულ არასწორ ცრურ წმენდა წარმოდგენებზე? ხო, ანუ დღესაც ორი ისეთი საშინელი ამბავი გავრცელდა, რომ თავზარდაცმულები ვართ და ამ მდგომარეობაში გვიწევს ცხოვრება. ფაქტობრივად ყოველდღიურად ვიკებთ მსგავს საშინელ ამბებს. Ერთ დღეს ვიკებთ, როგორ კლავენ ქალებს ქმრები, ყოფილი შეყვარებულები, მამამთილები, ოჯახის წევრები, ვიკებთ, როგორ ორსულდება 12 წლის ბავშვი, როგორ გაუპატიურეს ის ფაქტობრივად, როცა 11 წლის იყო, როგორ სემა მამამ პატარა ბავშვი, როცა მან გაბედა და თქვა, რომ ის გაუპატიურეს. ანუ იმდენად შემზარავი ისტორიები გვესმის, რომ სადაც წარმოუდგენელი ხდება საერთოდ ამ რეალობაში ცხოვრება, არსეობის გაგრძელება, და მე პირადად ძალიან მიჭირს და აღარ მინდა, ანუ ვერც ხვდები უბრალოდ როგორ უნდა გავაგრძელოთ ამ ყოლაფერში ცხოვრება, და თან ეს ყველა ჩვენგანის პასუხისგებლობა, რომ რაღაც გავაკეთოთ, იმიტომ რომ ეს მოცემულობები თავისით არის ცვლება. ანუ სახეზე გვაქვს, ანუ ესეთი მოცემულობა, რომ კულტურა ჩვენთან ანორმალიზებს ძალადობას და ქალების მიმართ, იმიტომ რომ შემთხვევაში, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ, აბსოლუტური უმრავლესობა ქალების მიმართ არის კაცების მხრიდან. Да, არ აქვს ასაკი საერთოდ ამ ყოლაფერს, იმიტომ რომ პატარა ბავშვებსაც აუპატიურებენ და დიდ ქალებსაც აუპატიურებენ ყველა სივრცეში. ანუ გაუპატიურების ისტორიები გვესმის სახლებში, ნათესაობის მხრიდან, გვესმის დაბადების დღეებზე მისული გოგოების, ან ქორწილებში, გვესმის ასევე საჯარო სივრცეებში. აი, არ არსებობს რეალურად ადგილი, რომელსაც ვერ გაიგებ, რომ იქ რაღაც ძალადობა არ შემოთქვა ქალს, და დაცულები არ ვარ საერთოდ არსა. და თან იცით რა არის, ეს ისტორიები არ არის რაღაცა განცალკევებული, რაღაც ინდივიდუალური ისტორიები, რომელიც იმიტომ მოხდა, რომ ქალებმა რამე არასწორად გააკეთეს. არა, ანუ კულტურა არის, კულტურაში ცხოვრობთ, რომელიც კაცებს აძლევს უფლებას, რომ ეს მსგავსი რაღაცები, მსგავსი ქმედებები, მსგავსი დანაშაულები ჩაიდინონ და არ დაისაჯონ. იმდენად არის ჩვენ კულტურაში ეს დაშვებული და ნორმალიზებული, რომ ძალიან ხშირად, არ ვიცი, ქალებსაც უჭირთ ძალიან ბევრი ფორმის იდენტიფიცირება, გაუპატიურება საერთოდ ძალიან მასშტაბურია და ამაზე იშვიათად ლაპარაკობენ. ანუ იმ ფონზეც თემა, რომელზე საუბარიც ქალებს გვიჭირს, ხო ამდენ ისტორიას ვიკებთ და წარმოინდეთ, როგორი რაღაც ყოვლის მომცველი და მასშტაბურია, იმიტომ რომ მართლა უმრავლეს შემთხვევაში ქალები ამაზე ვერ საუბრობენ. და მარი, სწორედ სექსუალური ძალადობა არის ერთ-ერთი ყველაზე დაფარული და ის თემა, რომელზეც გოგონები, ქალები ვერ საუბრობენ, და ამ წლის, ასე ვთქვათ, 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში სწორედ ეს თემა არის პრიორიტეტული. რა არის მთავარი მოთხოვნა ამჯერად, ამ წლის რო ვისაუბროთ, რატომ არის ის ჩანაწერი, რაც ამ ეტაპისთვის არის კანონში გაუპატიურებასთან დაკავშირებით, როგორ არის საერთაშორისო სამართალი და ზოგადად სტანდარტი, რომელთაც უნდა იხელმძღვანელოს ამ შემთხვევაში მართლმსაჯულებამ, ამ მიმართულებითაც რომ გვითხრათ უფრო მეტი? Реалурат ეხა ამ მოცემულობით, იმ კანონდებლობით, რომელიც გვაქვს, მოკეთ ეს კანონდებლობა ახალისებს გაუპატიურებას პირდაპირ. ანუ ფაქტობრივად ერთგვარად წვანე შუქს უნთებს მოძალადებს, იმიტომ რომ ამ კანონდებლობით არ არის გაუპატიურება საერთოდ დანაშაულად მიჩნეული, იმიტომ რომ დღევანდელი კანონდებლობით იმისთვის, რომ გაუპატიურება ამტკიცონ და ამტკიცო, რომ ასევე დამატებით ხარ ნაცემი. ანუ თუ შენ
ქალს არ გაქვს დაზიანებები სხეულზე, ფაქტობრივად შეუძლებელია, რომ ეს მოძალადე დაისაჯოს. ანუ დღევანდელი ჩანაწერის მიხედვით გაუპატირებად მხოლოდ ისეთი ქმედება ითვლება, რომელიც ძალადობით მოხდა ან ძალადობის იძულებით. Да, ეს реалурат მიღმატოვებს, ან კანონის რეგულირების მიღმატოვებს გაუპატიურების უმრავლეს შემთხვევებს, სადაც ეს ძალადობის კვალი არ ჩანს, იმიტომ რომ ძირითადად, არ ვიცი, ანუ ეს დამატებით ცემის მოთხოვნა, შეიძლება იყოს დამამძიმებელი გარემოება, რომ თან გაგაუპატიურეს და თან ზემოდან კიდე რაღაცა ქცემეს, ქალებს არ უნდა უწევდეთ ნაცემები იყვნენ იმისთვის, რომ დაამტკიცო, რომ გაუპატიურებულებიც არიან. და თან ეს იძულების მუქარაც ძალიან ცუდად არის განმარტებული, რეალურად მოკლედ თუ არ გემუქრება სხვა სახის მუქარას არ თვლიან, ანუ არ ითვლება მუქარა დაუცებად, აი სიკვდილის რაღაც მოკვლის მუქარა უნდა იყოს სახეზე. შესაბამისად რეალურად ის შემთხვევები, როცა ქალი ამბობს არას, ანუ არ მინდა, ეს უნდა იყოს საკმარისი. ჩვენ ვითხოვთ, რომ არც ერთი ქმედება, აი უბრალოდ შეხებაც კი არ, მოკლედ არავინ არ უნდა ეხებოდეს ქალს მისი თანხმობის გარეშე. და ეს თანხმობა უნდა იყოს რეალური, ნამდვილი, გაცხადებული თანხმობა. ნებისმიერმა კაცმა, აი უბრალოდ შეხებამდე უნდა კითხოს ქალს, მიიღოს მისგან პასუხი, დარწმუნდეს თან, რომ ამ ქალს აქვს ისეთი ფხიზელი მდგომარეობა და ისეთი მოცემულობა, რომ შეუძლია მიიღოს რაღაც ადეკვატური გადაწყვეტილება და ანუ ამ გადაწყვეტილების მიღების მდგომარეობა უნდა იყოს ადეკვატური. ხა თუ ქალი თრალია, ან ბარბაცებს, ძლივს დადის, ან უგონო მდგომარეობაშია, ის ქალი ვერ მოქცემს, ვერ მისცემს ვერავის გააზრებულ თანხმობას. ხო, შესაბამისად ნებისმიერი ქმედება ასეთ მდგომარეობაში ჩადენია, ესეც გაუპატიურება. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ აუცილებელია სახეზე გქონდეს ნამდვილი თანხმობა და გაუპატიურება ყველა ნებისმიერი სახის სექსუალური აქტი, რომელიც თანხმობაზე არ დგას. და გსურს, რომ კანონმდებელმა დასაჯოს გაუპატიურება, იმიტომ რომ ამ მოცემულობით გაუპატიურების მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი ისჯება, რომელსაც თან ახლავს ასევე ძალადობა. და ეს ხეულებრივი ავტონომია ძალიან მნიშვნელოვანია, აი ბავშვებსაც უნდა ვასწავლოთ, რომ არავის არ აქვს უფლება საერთოდ ქალის ხეულს შეეხოს და გამოიყენოს ის, თუ ამ ქალს ეს არ სურს. და თან ისიც უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ნებისმიერი სექსი თუ კი ორივე მხარის თანხმობა, ანუ ყველაფერზე შეთანხმებულები უნდა იყვნენ, როგორც კი რაღაც ისეთი ხდება, ან რაღაც ისეთი ნაწილი, რომელსაც არ ეთანხმება ქალი, უკვე ძალადობრივია, იმიტომ რომ ეს აქტი რასაც მოიცავს, იმ აქტში ყველაფერზე თანხმობა უნდა იყოს ამ ქალის. ხო, მარი, როგორ ფიქრობთ, აი თანხმობის ცნების შემოტანა არის ერთ-ერთი მთავარი ამ შემთხვევაში? იყო კიდევაც კანონ პროექტზე ქალთა მოძრაობის მიერ ინიცირებული მუშაობა და ჯერჯერობით ასე ვთქვათ კანონად ვერ გადაიქცა. თქვენი აზრით, რა ფაქტორები განაპირობებს იმას, რომ თანხმობის ცნების შემოტანა ერთგვარად ვერ იმსახურებს პოლიტიკურ ნებას და ვერ ხდება ასე ვთქვათ ამდენი ხნის განმავლობაში ცვლილება კანონში? ეს არის იმის ბრალი, რომ ამ მოცემულობით პარლამენტში ძირითადად არიან სულ კაცები. და ჩვენ ძალიან გვიჭირს ყოველთვის გავიტანოთ ქალებმა ის საკითხები, რომლებიც განსაკუთრებით გვეხება ჩვენ, იმიტომ რომ ქალების წარმოქმნილება პარლამენტში ძალიან დაბალია. და აი ზუსტად აი ესეთი პრობლემები დგება ხოლმე ყოველჯერზე, როცა ჩვენ რაღაც პრობლემას ვაწყდებით. ხო, აი სექსუალურ შევიწროებაზეც მსგავსი დამოკიდებულება იყო, წლები დაგვჭირდა კვოტებზე. აი ძალიან ბევრი საკანონმდებლო რეფორმა, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ, დროში ჭიანურდება, სწორედ იმიტომ რომ ამ კაცებს არ აქვთ ხედვა სენსიტიური ქალების მიმართ, უფრო მეტიც აწყობთ მსგავსი კანონმდებლობა. კაცებს აწყობთ, რომ შეინარჩუნონ სტატუს ქვო, იმიტომ რომ ძირითადად კაცები არიან თვითონ მოძალადეები და თუ ქალებმა ეს რაღაც ძალიან მართლა, არ ვიცი, არ დავანახეთ საყოველთაო მობილიზება, მანამდე არ მგონია, რომ რამე შეცონდა ეს. მარი, გადაცემის ბოლოს სწორედ ამ საყოველთაო მობილიზებაზე უნდა გკითხოთ კიდევ ერთხელ, რომ შევახსენოთ მაყურებელს, სად, რომელ საათზე ვიკრიბებით, იკრიბებიან ხვალ ქალები და შემდეგ უკვე დაგემშვიდობებით.
კი, ჩვენ 25 ნოემბერს, რომელიც არის საერთაშორისო დღე ქალთა მოძრაობის წინააღმდეგ, ვიკრიბებით 8 საათზე თბილისში პირველი რესპუბლიკის მოედანთან, რათა მარშით დავიძრათ საქართველოს პარლამენტისკენ და იქ წამოვაყენოთ კიდევ ჩვენი მოთხოვნები და იმედი გვაქვს, რომ სხვა ქალაქებიც ჩამოგვერთებიან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ცდილებს საოცრად მივახწევთ. უბრალოდ ამისთვის გვჭირდება, რომ ყველამ ავიღოთ საკუთარ, ანუ გავიაზოთ საკუთარი პასუხისმგებლობა და ჩავერთოთ ამ ბრძოლაში და ამ მოთხოვნაში. Მადლობა მარი გადაცემაში მონაწილეობისთვის. მარი კურტანიძე გვესაუბრებოდა მარშზე სექსუალურ ძალადობის წინააღმდეგ, რომელიც სწორედ ხვალ არის ჩანიშნული. ახლა კი ბოლო ჰეშტეგს გაგაცნობთ. არაფორმალური განათლების სივრცე უკრაინელი მოსწავლეებისთვის და დასაქმების შესაძლებლობა უკრაინელი პედაგოგებისთვის ბათუმში, ქუთაისსა და თბილისში პროექტი სონიაშნიკი დაიწყო. საგანმანათლებლო პროგრამა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ინიციატივით ხორციელდება. უფასო ინგლისური ენისა და STEM კლუბის შეხვედრებს დასწრება უკრაინელ ბავშვებთან ერთად უკვე ბათუმელ მოსწავლეებსაც შეუძლიათ. მე გიტოვებთ თემატურ სიუჟეტს და გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე დაბრუნდებით 19 საათზე ახალი თემებით და ჰეშტეგებით. ნახვამდის. კლუბი სონიაშნიკ, რაც ქართულად ნიშნავს მზეს უმზირას, ეს ამერიკის საელჩოს დაფინანსებით შეიქმნა საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში. თავად სახელწოდება სიმბოლურად შეირჩა, მზეს უმზირა უკრაინის ნაციონალური სიმბოლოა და ომის პერიოდში გამძლეობის, სიმტკიცისა და სიმამაცის სიმბოლოდ იქცა. ამ კლუბის ფარგლებში თითოეულ ქალაქში პირველ ეტაპზე ჩვენ შევძელით მოგვეწვია 24 ახალგაზრდა. 24 ახალგაზრდა 2 ასაკობრივ ჯგუფშია დაყოფილი, ერთი მხრივ მუშაობს პატარებთან 8-დან 10-მდე, ხოლო მეორე ჯგუფში ყავს თინეიჯერი უკრაინელი ახალგაზრდა. Проектმა საშუალება მოგცა დასაქმების შესაძლებლობა მიგვეცა იმ უკრაინელი მასწავლებლებისთვის, რომლებიც ამ ეტაპზე საქართველოს სამსახურის პოვნას რთულად ახერხებდნენ ჩვეულებრივ. კლუბის ერთ-ერთი მიზანი გახლავთ უკრაინელი პატარების ინტეგრაცია და მათთვის ქართველ ახალგაზრდებთან დამეგობრების შანსის მიცემა. და ამ მიზნით კლუბში მოწვეული ყავს სამივე ქალაქში ქართველი მასწავლებლებიც და მაქსიმალურად ცდილობთ ისეთი აქტივობების შეთავაზებას, ისეთი ჯგუფური მეცადინეობების დაგეგმას, რაც ხელს უწყობს იმას, რომ ახალგაზრდები ერთმანეთს დაუმეგობრდნენ. Меня зовут Ольга Пыхова, я из Украины. Მე ვარ ოლგა პიხოვა, უკრაინიდან. ახლა ვასწავლე ქიმიას ბათუმის სკოლაში უკრაინულ სექტორზე უკრაინელი ბავშვებისთვის და ასევე STEM მიმართულებას მზეს უმზირის პროექტის ფარგლებში. როდესაც ომი დაიწყო, მე ვმუშაობდი უკრაინის სკოლაში. ომის გამო გადავედით ონლაინ სწავლებაზე, თუმცა შემდეგ ამ კუთხითაც შეიქმნა პრობლემები. ბავშვების სკოლებს ტოვებდნენ და სამუშაო აღარ იყო. სამსახურის საძიებლად საფრანგეთში წავედი. ამ პერიოდში ვნახე ინფორმაცია, რომ ბათუმის სკოლებში ეძებდნენ პედაგოგებს უკრაინელი ბავშვებისთვის. ეს ფაქტი ძალიან გამიხარდა, რადგან მიყვარს სწავლება. გარდა ამისა, ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა ვიმუშაო აქ უკრაინელ ბავშვებთან და დავეხმარო მათ ამ ძალიან რთულ პერიოდში. შესაბამისად, საფრანგეთიდან ჩამოვედი ბათუმში და სკოლაში დავიწყე მუშაობა. პარალელურად ნახე, რომ მზეს უმზირის პროექტი ჩაეშვა და აქაც ვცადებედი. ამ სივრცეში ვატარებთ გაკვეთილებს STEM-ის მიმართულებით. STEM-ი აერთიანებს ისეთ დისციპლინებს, როგორიცაა მეცნიერება, არქიტექტურა, დიზაინი, მათემატიკა და ტექნოლოგია. ბავშვებისთვის ახლა ძალიან რთული პერიოდია და შეიძლება ასე პირდაპირ არ ჩანდეს, რადგან ისინი ხშირად აკავებენ რაღაც ემოციებს და საუბრებს, მაგრამ მაინც ცხადია, თუ რამდენად მტკივნეული, მძიმე და რთული ეტაპია მათთვის. ისეთი კლასები, როგორიც აქაა, სადაც ბავშვები ერთად იკრიბებიან და არაფორმალურ გარემოში სწავლობენ, მათთვის საინტერესო საგნებს ძალიან ეხმარება მათი მხარდაჭერის შეგრძნებაში, რომელიც ძალიან სჭირდებათ. Очень помогает им почувствовать поддержку, которая очень сейчас важна. Меня зовут Полина Перова, мне... მე ვარ პალინა პეროვა, 12 წლის. ბათუმში დაახლოებით 4 თვეა რაც ვიმყოფები. მე ვარ უკრაინის ქალაქ მარიუპოლიდან და აქ ძალიან მომწონს, რადგან ბუნება, ზღვა და მთებია. აქ ძალიან კარგია. ეს ჩემი მეოთხე გაკვეთილია და მე აქ ძალიან მომწონს. Здесь очень круто. Меня зовут Мила. მე ვარ მილა შკუმი უკრაინიდან. ამ პროექტში არც ისე დიდი ხანია რაც მოვედი, თუმცა ზოგადად ბათუმში 3 თვეა რაც ვსწავლობ. აქ ინგლისურსაც ვსწავლობთ, მაგრამ მე ყველაზე მეტად შემოქმედებითი აქტივობები მომწონს. ბათუმში ამ პროექტის გარდა მე სკოლაშიც დავდივარ, სადაც ასევე ძალიან მომწონს. Мне там тоже подобается.